დღეს ჩვენი პირველი მოდულის ბოლო სესიაა და ამ სესიაზე ჩვენ შევაჯამებთ არა მარტო წინა სესიებზე შესწავლილ მასალას, არამედ პრაქტიკულად ვიმუშავებთ ანალიტიკური წერის შეფასების კრიტერიუმებით ამ ტიპის დავალების შესწორებაზეც. სესიებზე ჩვენ გავეცანით არგუმენტირებული ესეს, აზრობრივ შინაარსობრივ თავისებურებებს და ასევე ყურადღება გავამახვილეთ ენობრივ მხარეზე. შევეცადეთ ეს სესიების დაგეგმვისას გაგვეთვალისწინებინა ის გრამატიკული საკითხები, რომლებიც დაგვეხმარება ესეს სრულყოფილად შექმნაში. შეძლებისდაგვარად გავითვალისწინეთ ჩვენი კოლეგების საჭიროებები ამ სესიების დაგეგმვისას. შევეცადეთ შემოგვეთავაზებინა ისეთი სავარჯიშოები, მასალა თუ აქტივობები, რომლებიც დაგეხმარებათ იმ გრამატიკული საკითხების გახსენებაში, რომლებიც დაგჭირდებათ ანალიტიკური წერის დავალების შესრულებისათვის. გახსოვთ ალბათ, რომ ჩვენი მოდულის, ანუ ანალიტიკური წერისათვის მიძღვნილი მოდულის პირველივე სესიაზე ჩვენ გავეცადით ანალიტიკური წერის შეფასების კრიტერიუმებს. გარკვეული წარმოდგენა გაქვთ ამ კრიტერიუმების შესახებ. ახლა შევეცდებით დეტალურად განვიხილოთ თითოეული მათგანი. ეს კრიტერიუმები ხელმისაწვდომია ნებისმიერი მსურველისათვის, არა მარტო გამოცდების შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე, არამედ მათ მიერ გამოცემულ დამხმარე სახელმძღვანელოებში. რატომ გახდა საჭირო ამ კრიტერიუმების ასე დეტალურად შესწავლა? რაღა საჭიროა ამისათვის გარკვეული დროის დათბობა? როგორც პირად საუბრებში ჩვენს კოლეგებთან და ზოგადად გამოცდილებამ გვიჩვენა, ძალიან ბევრი მასწავლებლისთვის ბუნდოვანი და გაურგებარია ხოლმე შეფასებაში ანალიტიკური წერის დავალების გასწორების მითითებული გარკვეული ქულა. არაფერს გვეუბნება ამ დავალებაში 8, 7, თუნდაც 11 ქულის არსებობა. როგორ გავიგოთ, რა შემთხვევაში იღებს აპლიკანტი ამა თუ იმ შეფასებას? აი სწორედ ამ საკითხებს დაეთმობა ჩვენი დღევანდელი სესია. ახლა თქვენ შემოგთავაზებთ სასერტიფიკაციო გამოცდაზე შესრულებულ ერთ-ერთ ნამუშევარს, თქვენ იცნობთ იმ პირობას, რომლის მიხედვითაც შესრულდა ეს დავალება და შევეცდებით სწორედ თქვენთან ერთად ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით შევაფასოთ მოცემული ნაშრომი. ჩვენი პირველი სავარჯიშო ასეთია. ყურადღებით გაეცანით კიდევ ერთხელ თქვენთვის საკმაოდ კარგად ნაცნობ პირობას, დავალების პირობას, შემდეგ წაიკითხეთ ამ დავალების პირობის მიხედვით შესრულებული ნაშრომი, არგუმენტირებული ესე და სცადეთ შეაფასოთ ეს დავალება. გთხოვთ, ამ ეტაპზე ნაშრომი შეაფასოთ მხოლოდ და მხოლოდ პირველი კრიტერიუმის მიხედვით. ანალიტიკური წერის შეფასების პირველი კრიტერიუმი ეხება შინაარსის რელევანტურობას. ეს კრიტერიუმი ასეთია: ნაშრომი შეესაბამება მოცემულ საკითხს, პასუხობს დასმულ ამოცანას. მაქსიმალური 2 ქულა იწერება იმ შემთხვევაში, თუ ნაშრომი უპასუხებს დავალების ყველა მოთხოვნას, არ შეეხება არარელევანტურ საკითხებს. 1 ქულა იწერება იმ შემთხვევაში, როდესაც ნაშრომი მხოლოდ ნაწილობრივ უპასუხებს დავალების მოთხოვნებს. ან ნაშრომი უპასუხებს დავალების მოთხოვნებს, თუმცა მოცემულია არარელევანტური ინფორმაციაც. ხოლო 0 ქულით ნაშრომი ფასდება იმ შემთხვევაში, თუ არ უპასუხებს დავალების მოთხოვნებს, შეეხება სრულიად განსხვავებულ საკითხს ან წარმოადგენს დავალების პერიფრას. თუ ნაშრომი პირველი კრიტერიუმის მიხედვით შეფასდა 0 ქულით, ის აღარ გასწორდება სხვა კრიტერიუმის მიხედვით. იმისათვის, რომ სწორად შევაფასოთ ნაშრომი, ალბათ ჯერ უნდა გვესმოდეს ის ტერმინები, რომლებიც მოცემულ კრიტერიუმშია გამოყენებული, რაც ნიშნავს შეიცავს რელევანტურ ან არარელევანტურ ინფორმაციას. გავიხსენოთ, რელევანტური ნიშნავს მოთხოვნილ მასალასთან შესაბამის, ხოლო არარელევანტური იქნება მოთხოვნილ ინფორმაციასთან შეუსაბამო.
ასე რომ კრიტერიუმი ითვალისწინებს, რამდენად შეესაბამება აპლიკანტის მიერ წარმოდგენილი ინფორმაცია ანალიტიკური წერის დავალების პირობას. ამ კრიტერიუმის მიხედვით თქვენ ალბათ ნაშრომი შეაფასეთ მაქსიმალური 2 ქულით, რადგანაც უპასუხებს დავალების პირობის მოთხოვნებს. არ შეიცავს არარელევანტურ ინფორმაციას. თუმცა შესაძლებელია ზოგიერთ თქვენგანს ნაწერის მესამე აბზაცი მოგეჩვენათ არარელევანტურად. გირჩევთ, ნუ ვიჩქარებთ ამ კრიტერიუმში ქულის დაკლებისაგან და ეს საკითხი განვიხილოთ სხვა კრიტერიუმით ნაშრომის შეფასების დროს. ახლა გავეცნოთ მეორე კრიტერიუმს. მეორე კრიტერიუმი ეძღვნება ნაშრომში წარმოდგენილი დებულებების დასაბუთებას. რამდენად არგუმენტირებულია, ადეკვატურად არგუმენტირებულია მსჯელობა. მეორე კრიტერიუმი დასაბუთება. ნაშრომში ავტორის პოზიცია წარმოდგენილია შესაბამისი დასაბუთებით. მსჯელობა გამყარებულია დამაჯერებელი, ადეკვატური არგუმენტებითა და მაგალითებით. ამ კრიტერიუმის მაქსიმალური ქულა 3 იწერება იმ შემთხვევაში, თუ მოცემულია საკითხის შესახებ თანმიმდევრული მსჯელობა. მოყვანილია დამაჯერებელი, მრავალფეროვანი, ორიგინალური არგუმენტები, მაგალითები, განხილულია კონტრარგუმენტები. 2 ქულით კი ნაშრომს ვაფასებთ მაშინ, როცა მასში მოცემულია საკითხის შესახებ თანმიმდევრული მსჯელობა, არგუმენტები მოყვანილია ყველა მოსაზრებისათვის, ან მოცემულია საკითხის შესახებ თანმიმდევრული მსჯელობა, არგუმენტითა და მაგალითით გამყარებულია მხოლოდ ზოგიერთი მოსაზრება. 1 ქულა კი იწერება იმ შემთხვევაში, თუ არის დასაბუთების მცდელობა, თუმცა არგუმენტები თუ მაგალითები ზედაპირული, ერთფეროვანი და არადამაჯერებელია. ხოლო 0 ქულით ნაშრომი ფასდება იმ დროს, როცა მსჯელობა არ არის ლოგიკური, თანმიმდევრული, მოსაზრებები არ არის გამყარებული მაგალითებითა და არგუმენტებით, ან მსჯელობა საერთოდ არ არის მოცემული. გარდა ამისა, თუ მსჯელობისას დაშვებულია ფაქტობრივი შეცდომა, მაგალითად ავტორს ასახელებს შეცდომით, ან ამა თუ იმ მოსაზრებას, შეხედულებას, ციტატას, დროს, იმ აპლიკანტს მეორე კრიტერიუმში აკლდება 1 ქულა. სანამ ნაშრომს ამ კრიტერიუმის მიხედვით შეაფასებთ, უმჯობესია გავიხსენოთ ამ მოდულის ერთ-ერთი სესია სწორედ ეძღვნებოდა ამ საკითხებს, რას ნიშნავს არგუმენტი, ადეკვატური არგუმენტი, არაადეკვატური არგუმენტი, არგუმენტის გამყარება მაგალითით. ასე რომ შეფასების დროს უნდა გაითვალისწინოთ, რამდენად დამაჯერებლად, ადეკვატურად არის არგუმენტირებული მოსაზრებები. ახლა გთხოვთ კიდევ ერთხელ წაიკითხოთ წარმოდგენილი ნაშრომი და შეაფასოთ მეორე კრიტერიუმის მიხედვით. ანუ დაწეროთ 3, 2, 1 ან 0 ქულა იმის მიხედვით, რამდენად დამაჯერებლად და არგუმენტირებულად გეჩვენებათ თქვენ ნაშრომში წარმოდგენილი მოსაზრებები. ფიქრობთ, ამ კრიტერიუმის მიხედვით მოცემული ნაშრომი შეფასდებოდა 2 ქულით და არა მაქსიმალური 3 ქულით. რადგანაც მაქსიმალური 3 ქულა დაიწერებოდა იმ შემთხვევაში, თუ წარმოდგენილი იქნებოდა განსაკუთრებით ორიგინალური და შთამბეჭდავი არგუმენტები და მაგალითები. მოცემული ნაშრომი, რა თქმა უნდა, უპასუხებს დავალების მოთხოვნას, არგუმენტებიც საკმაოდ დამაჯერებელია, თუმცა ვერ ვიტყვით, რომ განსაკუთრებულად ორიგინალური. ამიტომ ამ კრიტერიუმით ნაშრომი ფასდება 2 ქულით. რაც შეეხება მესამე კრიტერიუმს, მესამე კრიტერიუმი ეხება თხრობის ორგანიზებას, ესეს სტრუქტურულ გამართულობას. ამ კრიტერიუმის შინაარსი ასეთია. მოდით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ. ნაშრომი სტრუქტურულად გამართულია. აზრები მწყობრად, თანმიმდევრულად არის გადმოცემული. თხზულების ნაწილები ერთმანეთთან ლოგიკურადაა დაკავშირებული. ესეს სტრუქტურის და მისი ორგანიზების საკითხებს ჩვენ უკვე გავეცანით ამ მოდულის წინა სესიაში. ამ კრიტერიუმის მაქსიმალური ქულაც 2-ია. ნაშრომი 2 ქულით ფასდება მაშინ, როცა ტექსტი სტრუქტურულად გამართულია. ნაწერში წარმოდგენილია საკითხის დასმა, მსჯელობა, დასკვნა. აზრები მწყობრად არის გადმოცემული, მონაკვეთები ლოგიკურად უკავშირდება ერთმანეთს. 1 ქულით ფასდება, თუ ნაწერში დასმული საკითხი, თუ მსჯელობა ზედაპირულია. წარმოდგენილი დასკვნა არ გამომდინარეობს მსჯელობიდან. წარმოდგენილია ტექსტის მხოლოდ ზოგიერთი სტრუქტურული ნაწილი. ერთმანეთს ლოგიკურად უკავშირდება ტექსტის მხოლოდ ზოგიერთი მონაკვეთი. 0 ქულა კი ნაწერში იწერება მხოლოდ მაშინ,
თუ ნაშრომის მცირე მონაკვეთიეთმობა მსჯელობას, რამდენიმე წინა დადება, პატარა აბზაცი და ასე შემდეგ. მოსაზრებები ტექსტის ნაწილები ერთმანეთთან ლოგიკურად არ არის დაკავშირებული. ნაწერში არ არის წარმოდგენილი სტრუქტურული ნაწილები, საკითხის დასმა, მსჯელობა, დასკვნა. შესაძლებელია ცოტა მოსაწყენად მოგეშონოთ, მაგრამ იმისათვის, რომ ამ კრიტერიუმით შეაფასოთ ნაშრომი, მისი კიდევ ერთხელ გადაკითხვა მოგიწევთ. მოდით კიდევ ერთხელ ყურადღებით გადაიკითხეთ და მესამე კრიტერიუმის მიხედვით ეს ნაშრომი შეაფასეთ 2-1-0 ქულით. ფიქრობთ, ნაშრომის შეფასება არ გაგიჭირდებოდათ, რადგან ძალიან ადვილად შენიშნავდით, რომ სტრუქტურული თვალსაზრისით მასში არ არის გამოყოფილი ესეს სტრუქტურისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონაკვეთი, ეს გახლავთ დასკვნა. ის ცალკე აბზაცად უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი. გარდა ამისა, ნაშრომის მესამე აბზაცი ცოტა არ იყოს ცილდება დავალების პირობაში დასმულ ამოცანას და ლოგიკურად არ არის დაკავშირებული ესეს სტრუქტურის სხვა ნაწილებთან. ამიტომ შესაძლებელია ზოგიერთმა თქვენგანმა ამ კრიტერიუმის მიხედვით ნაშრომი შეაფასა 1 ქულით. მეოთხე კრიტერიუმი გახლავთ სტილისა და ლექსიკის შესაფასებელი. ეს კრიტერიუმი ასეთი გახლავთ. მეოთხე კრიტერიუმი სტილი და ლექსიკა. აზრები ცხადად ნათლადაა გამოთქმული. ნაწერი ლექსიკურად მდიდარი და სტილისტურად გამართულია, ლექსიკა შეესაბამება დასმულ საკითხს. მაქსიმალური ქულა 2 იწერება მაშინ, თუ ნაშრომში გვხვდება მხოლოდ უმნიშვნელო სტილური ხარვეზები. ტექსტი ლექსიკურად მდიდარია, აზრი მკაფიოდ და გამართულად არის გადმოცემული, გამოყენებულია საკითხის შესაფერისი ლექსიკა და სტილი. 1 ქულა. ნაწერი ლექსიკურად მწირია, თუმცა გამოყენებული ლექსიკა და სტილი მეტნაკლებად შეესფერება საკითხს. ან ნაშრომში გვხვდება მნიშვნელოვანი სტილური ხარვეზები, თუმცა აზრი გასაგებად არის გადმოცემული, გამოყენებული ლექსიკა და სტილი მეტნაკლებად შეეფერება საკითხს. 0 ქულა. ნაწერი ლექსიკურად ღარიბია, დაშვებულია უხეში სტილისტური შეცდომები, გამოყენებულია არადეკვატური ლექსიკა და სტილი. როგორც გახსოვთ, სტილურ ხარვეზებს ჩვენ მივუძღვენით ამ მოდულის ერთი სესია. შევეცადეთ გაგვეხსენებინა ის საკითხები, რომლებიც დაგეხმარება თავიდან აიცილოთ სტილისტური ხარვეზები. ასე რომ ახლა გთხოვთ კიდევ ერთხელ გადაიკითხოთ ნაშრომი და შეაფასოთ ამ კრიტერიუმის მიხედვით 2-1-0 ქულით. დაძებნოთ მასში სტილისტური ხარვეზები. გაითვალისწინეთ, რომ უმნიშვნელო სტილისტური ხარვეზები არ მოქმედებს შეფასებაზე, ანუ შესაძლებელია ამის გამო აპლიკანტმა მიიღოს მაქსიმალური ქულა 2. ხოლო სხვა შემთხვევაში გაითვალისწინეთ, რომ უხეში სტილისტური შეცდომების შემთხვევაში აკლდება ნაშრომში 1 ქულა. როგორც ნახეთ, მოცემულ ნაშრომში არ არის დაშვებული უხეში სტილისტური შეცდომები. არც ლექსიკა ამწირი, მეტიც შეიძლება ვთქვათ, რომ სწორედაც რომ დიდარი ლექსიკით გვესაუბრება მისი ავტორი. ამიტომ ამ კრიტერიუმის მიხედვით მოცემული ნაშრომი უნდა შევაფასოთ 2 ქულით. ახლა გავეცნოთ ნაშრომის შესაფასებელ ბოლო მეხუთე კრიტერიუმს. ეს კრიტერიუმი აფასებს, რამდენად კარგად იცნობს აპლიკანტი სინტაქსს, მორფოლოგიას, პუნქტუაციას. სწორედ ასეც არის ეს კრიტერიუმი დასათაურებული: სინტაქსი, მორფოლოგია, პუნქტუაცია. დარწმუნებული ვარ, გახსოვთ, რომ ჩვენი მოდულის სესიები მიეძღვნა როგორც სინტაქსის და პუნქტუაციის, ასევე მორფოლოგიის და ორთოგრაფიის საკითხებს. ორი გვარი იქნება ყურადღება გავამახვილოთ ამ თემაზეც. ნებისმიერი მორფოლოგიური შეცდომა ასევე ორთოგრაფიულიცაა. ხოლო რაც შეეხება ორთოგრაფიულ შეცდომებს, ისინი ვერ იქნება მორფოლოგიურით. თუმცა შეფასებისას
მათი გამიჯვნა ცალსახად ძალიან ძნელია, რომელია მხოლოდ მორფოლოგიური, ან მხოლოდ ორთოგრაფიული. კი ბატონო, ორთოგრაფიულ შეცდომებს გამომიჯნავთ, მაგრამ მორფოლოგიური შეცდომები, როგორც უკვე გითხარით, ორთოგრაფიულიცაა. ამიტომ შეფასების კრიტერიუმში ისინი ერთად არის წარმოდგენილი. ხვდებით, რომ როდესაც აპლიკანტი წერს ბავშვობას ან რამოდენიმეს, ეს შეცდომები ორთოგრაფიულია, მაგრამ როდესაც ამბავის წერია ამბის ნაცვლად, ეს შეცდომა გახლავთ მორფოლოგიურიც და ამავდროულად ორთოგრაფიულიც. თუმცა შეფასებისას, როგორც უკვე გითხარით, კრიტერიუმებში ეს შეცდომები ერთად არის თავმოყრილი, არ არის ერთად გამიჯნული, თუმცა ბუნდოვანება და დაბნეულობა, რომ თავიდან ავიცილოთ, ჩვენ მაინც დავაკონკრეტებთ. მეხუთე კრიტერიუმი: სინტაქსი, მორფოლოგია, პუნქტუაცია. ნაშრომი სინტაქსურად გამართულია, ნაწერი შესრულებულია თანამედროვე ქართული სალიტერატურო ენის ნორმების დაცვით. ორი ქულა იწერება მაშინ, თუ არ არის დაშვებული ან დაშვებულია მხოლოდ უმნიშვნელო სინტაქსური, ორთოგრაფიული, მორფოლოგიური და პუნქტუაციური შეცდომები. დაცულია თანამედროვე ქართული ენის ნორმები. ერთი ქულით ნაშრომი ფასდება მაშინ, თუ დაშვებულია სინტაქსური, ორთოგრაფიული, მორფოლოგიური, პუნქტუაციური შეცდომები. დარღვეულია თანამედროვე ქართული სალიტერატურო ენის ნორმები. ნული ქულა იწერება მაშინ, თუ დაშვებულია უხეში სინტაქსური, ორთოგრაფიული, მორფოლოგიური, პუნქტუაციური შეცდომები. უხეშად არის დარღვეული თანამედროვე ქართული სალიტერატურო ენის ნორმები. კიდევ ერთხელ გთხოვთ, გადავიკითხოთ კონტის უკვე კარგად ნაცნობი ნაშრომი და დავწეროთ ქულა მეხუთე კრიტერიუმის მიხედვით. ამ კრიტერიუმით რომ არ გაგიჭირდეთ ნაშრომის შეფასება, გირჩევთ, მოიმარჯოთ ფანქრები ან წითელი კალმები და გაასწოროთ ეს ნაშრომი ისე, როგორც თქვენი მოწაფეების ნამუშევრებს ასწორებთ ხოლმე. მოძებნოთ სინტაქსური, მორფოლოგიური, ორთოგრაფიული, პუნქტუაციური შეცდომები, შეგიძლიათ აღნიშნოთ ისინი ტექსტშივე ხაზგასმით, ან ამ სტრიქონის გასწორებს, სადაც შეცდომაა დაშვებული, გააკეთოთ გარკვეული აღნიშვნა, რომელიც შემდეგ დაგეხმარებათ, რათა დათვალოთ, რამდენი შეცდომაა დაშვებული მოცემულ ნაშრომში. ეს გაგიადვილებთ ნაშრომის შეფასებას. მიხვდებით, რამდენად ბევრი ან უმნიშვნელოა ასში დაშვებული შეცდომები. და შესაბამისად, ეს აისახება ქულაზე, რომლითაც უნდა შეაფასოთ ნაშრომი. უკვე ყველა კრიტერიუმის მიხედვით შეაფასეთ ნაშრომი. ახლა ჩვენ წარმოგიდგენთ ეკრანზე დავალებას, რომელიც გასწორებულია პროფესიონალი გამსწორებლის მიერ. გთხოვთ შეადაროთ თქვენ მიერ გასწორებული ნაშრომი ეკრანზე წარმოდგენილ ნაშრომს. ნახოთ, რამდენად სწორად აღმოაჩინეთ თქვენ მასში დაშვებული ესა თუ ის შეცდომა. და შემდეგ შეადაროთ ის ქულები, რომლებიც გამსწორებელმა დაწერა და რომლითაც თქვენ შეაფასეთ მოცემული ნაშრომი. აღნიშნული ნაშრომი შეფასდა 9 ქულით. ალბათ ხვდებით, ეს 9 ქულა დაგროვდა სწორედ იმის წყალობით, რომ პირველ კრიტერიუმში 2, მეორე კრიტერიუმში 2, მესამე კრიტერიუმში 1 და ბოლო მეოთხე და მეხუთე კრიტერიუმებში დაიწერა მაქსიმალური ქულები. მათი ჯამი გახლავთ სწორედ 9. ანალიტიკური წერის დავალება ფასდება მაქსიმალური 11 ქულით. ასე რომ მოცემულმა ნაშრომმა 11-დან 9 ქულა დაიმსახურა. ამავე პრინციპით გასწორდება თქვენი ნამუშევრებიც. საშინაო დავალებად ჩვენ სწორედ ამავე ტიპის ნაშრომს შემოგთავაზებთ, რათა კიდევ უფრო კარგად გავაცნობიეროთ და გაითავისოთ ის ამოცანა, რომლის დაძლევაც მოგიწევთ, თუ გადაწყვეტთ საგნობრივი კომპეტენციის დადასტურებას. ძირფასო კოლეგებო, ამით შეძლების დაგვარად ვასრულებთ პირველ მოდულს,
რომლის ფარგლებშიც ჩვენ შევეცადეთ მოგვეწოდებინა ისეთი სავარჯიშოები და აქტივობები, რომლებიც გამოგადგებათ როგორც პრაქტიკულ საქმიანობაში, ასევე იმ მოსალოდნელი სირთულეების დაძლევისას, რომელთა წინაშეც ნებისმიერი ჩვენგანი აღმოჩნდება საგნობრივი კომპეტენციის დადასტურებისას. ვცდილობდით, რაც შეიძლება მარტივად და მოსახერხებლად წარმოგვედგინა თქვენთვის ეს საკითხები. შესაძლებელია ბევრი თქვენგანისთვის საკმაოდ ნაცნობით, მაგრამ იმედია ჩვენი შრომა დაგეხმარებათ იმისათვის, რომ უფრო ეფექტურიც და ეფექტიანიც იყოს თქვენი პედაგოგიური საქმიანობა. მართალია, დასრულდა ჩვენი პირველი მოდულის ეს რამდენიმე სესია, მაგრამ იმედი მაქვს, თქვენთვის არ იქნება იმისი შეხსენება ურიგო, რომ დრო და დრო უნდა მიუბრუნდეთ ამ მასალებს. გაიხსენოთ ხოლმე ის საკითხები, რომლებსაც შევეხეთ სესიების მსვლელობისას, დამოუკიდებლად შეასრულოთ ხოლმე ის სავარჯიშოები, რომლებზეც მუშაობდით ამ დროის განმავლობაში, რათა ის ცოდნა, ის გამოცდილება, რომელიც დაგიგროვდათ სესიების განმსვლელობისას, მუდმივად იყოს აქტიურ ფაზაში და არ დაგჭირდეთ მერე ხელახალი ძალისხმევა მათ გასახსენებლად. ბუნებრივია, ეს ყველაფერი თქვენთვის ძნელი არ იქნება, რადგანაც მასალას ახლავს არამარტო საშინაო დავალების სახით წარმოდგენილი სავარჯიშოები, დამხმარე საკითხავი მასალა. გარდა ამის არსებობს უამრავი ლიტერატურა, რომელთა მოძიება, მე მგონი, არ უნდა გაგიჭირდეთ დღეს. გისურვებთ წარმატებას.